მეცნიერები მიუახლოვდნენ ამ ავიაციის პიონერის ამელია ერჰარტის გაუჩინარების საიდუმლოს გახსნას. ერჰარტმა პირველმა გადაუფრინა ატლანტიკის ოკეანეს 1937 წელს კი უგზო უკვლოდ გაუჩინარდა. ტენესის უნივერსიტეტის პროფესორი ამტკიცებს, რომ 1940 წელს წყნარი ოკეანის კუნძულ ნიკუმაროროზე აღმოჩენილი ცხედრის ნაწილები სწორედ გაუჩინარებულ მფრინავ ქალს ეკუთვნოდა. ამელია ერჰარტი მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ავიატორი იყო. მისი თვითმფრინავი 1927 წელს იმ დროს გაქრა, როდესაც ამელია დედამიწის გარშემო ფრენას გეგმავდა. ცნობილი ამერიკელი მწერალი და ავიაციის პიონერი კაპიტან ფრედ ნუანოსთან ერთად იყო, როდესაც მათი თვითმფრინავი წყნარი ოკეანის თავზე მიფრინავდა. ვარაუდობენ, რომ თვითმფრინავმა სწორედ მაშინ განიცადა კატასტროფა. 1940 წელს ბრიტანულმა ექსპედიციამ კუნძულზე თავის ქალა და ქალის მაღალყელიანი ფეხსაცმელი იპოვა. ასევე ნახეს ინსტრუმენტი, რომელსაც ფრედ ნუანი იყენებდა. ჯერ კიდევ მაშინ ვარაუდობდნენ, რომ კუნძულზე ერჰარტის სხეულის ნაწილები ნახეს. საერთო ჯამში კი 13 ძვალი იპოვეს, რომლებიც ფიჯიზებ დოქტორ ჰუდლერს გადაუგზავნეს. მისი დასკვნით ეს კაცი სულები იყო. პროფესორი ჯანსი დარწმუნებულია, რომ მაშინ ექსპერტებმა არასწორი დასკვნა გამოიტანეს, რადგან სასამართლო სამედიცინო ექსპერტიზა არ იყო განვითარებული. კვლევისთვის ჯანსმა ჰუდლესის მიერ აღებული მონაცემები გამოიყენა. თანამედროვე კომპიუტერული პროგრამის ფორდისის გამოყენებით მან ეს მონაცემები ერჰარტის პარამეტრებს შეათარა. კვლევარებმა შედარებისთვის გამოიყენეს ერჰარტის ფოტოები, მართვისუფლების მონაცემები და პილოტის მოწმობა იმისთვის, რომ განესაზღვრათ, ემთხვეოდა თუ არა მისი სხეულის პროპორციები აღმოჩენილი ნაწილების მონაცემებს. მეცნიერებმა დაიხმარეს ასევე მკერავებიც, რომლებიც სპეციალიზებულნი არიან წარსულის ტანსაცმელზე იმისათვის, რომ ერჰარტის შავლის შიდანაკერის სიგრძე და მისი წელის გარშემოწერილობა განესაზღვრათ. ანალიზის შედეგებმა აჩვენა, რომ ერჰარტის მონაცემები ყველაზე ახლოს არის ნიკუმაროროში ნაპოვნ ძვლებთან, ვიდრე დიდი ბაზიდან შემთხვევით ამოღებული ადამიანების 99%-ის მონაცემები. ეს ნაწილები ეკუთვნის ევროპული წარმოშობის ქალს, რომლის სიმაღლეც საშუალოზე მეტია. წერია პროფესორ ჯანსის ანგარიშში.